და თუკი დაიღალეთ გასართობად მოიცალეთ კიდე ფიარული ამბები აკვილაფერია ხდება რაც ხდება და რაც არ ხდება ნახეთ უცნაური ზღაპრები მოწყენილი მდიდრები და ბედნიერი ღარიბები მოკლეთ მიდა გრძელი უვაში შუბის თავი მეზობლების ნობები და არიფები ყველა ცხოვრობს ქერის უბანში რა კარგი ხელი გაქვს ირაკლი ოჩა ხეს ვეტყვი ბატონ ბიძინას რომ ოქროს ხელები გაქვს არ დამხობოთ ხალ ბატონო თია ეკარცა მოგცეთ ბატონ ბიძინასთან თორემ დარჩვე მე ხელების გარეშე და თქვენ ლამაზი ვარცხნობის გარეშე დროზე რა თეა ადექი და დამსვი ой მე როგორი სიმბოლური ცვლილება მოხდა ჩემს თვალწინ ლოგინი ადგადა მისკანზე ბესელია დაჭდა და ეს და ბესელია დაჭდა ბესელია რა გჭირს გოგო სადგეჩქარება ასე უი შენ არ გაგიგია დღეს ვთუხთუხებთ მთელი ოცნება ტიტეს დაბადების დღეა გოგო 200 წელი უსრულდება უი მე ხისთვის დაბადების დღეს გადახდა აღარ გამიგია რა გაჩუმდი გოგო მაგაში იმდენი ფული აქვს ბიზნეს გადახდილი მე ნახევარი ციხე რო გავათავისუფლო ვერამოვიღე არ თქვა არ თქვა დროზე დაამთავრე ლეიმურაზ რო დასახლდი ჩემს მხრებზე მუქთა ხორა მთავრობასავით ჩამექცა სათუთი ჭაჭები ბიჯო რიზიკო ნამეტანი ხوار მჭერ მეტყელებ ახლა შენ ვინი გულისხმე მუქთა ხორა მთავრობაში მითხარი ვინი გულისხმე უი მე უცინამც დღე დამიბნელდეს და მიწამ პირი მიყოს ჩემო მარადისობის კანონო რატომ მიიღეთ თქვენ თავზე აპამ ის თავზე მიიღებ და მიჯო რო გააღე პირი და გადმოფინე ენაი ევროკავშირის დროშასავით თქვენ რა ბუნტი მომიწვე დილიდან ორივემ ამან მუქთა ხორაო იმან ევროკავშირიო ხომ იცით რომ ჩემთვის ეს ორივე სიტყვა ერთნაირი შეურაცხყოფა მაპატიები ძინა მიძია ევროკავშირის დროშის გამო არ გიკეთია მაგ ლურჯი ბამოჩკაი ე კიდე ახლა თქვენ რა, გინდათ დღესასწაული ჩამაშხაბოთ? ეგეთ წვრილმანებზე არ მოიშალოთ თქვენი ნერვების ოქროს სიმები, ჩემო ბაჯაღლო? თქვენ მოიყარეთ ტიტეს ხნის? ოო, აი ეგ უკვე მესია მონორიზიკო. შენ არაფერს მეტყვი ლეიმურას. ჩემო ბიზი მე შენ აუ ხოიცი რო არ გამამდის ამ кай სიტყვების თქმაინა, გულში ნაცხამინდებს იმას ხوان გეტყვი. იტო რა ფრაგეიცელა დროი ბიჟო. აღარ დადგა საღამო რომ დავლოცო დაგი იუბილარი და შურდღად ვოლვორისტახანი? რა ვასულ დალევაზე ფიქრო, ფაპრასიო. მე კიდო გამისკდა თავ იმაზე ფიქრით, რა ვაჩუკო ტიტეს დაბადების დღეზე თქვა. მაგი ბატონიზებრი იმაზია დამოკიდებული რამდენი წლის გახდა? რამდენის და 200-ის. ხედავ ბიჯო რა ფრაგარბის დროი? არა და გუშინდელი ვით მახსოვს 180-ის ბაღანა რომ იყო. ხო, მეც მახსოვს პატარა ტიტე. ფესვ შიშველი რო დარბოდა ფესვ შიშველი მე ნაკიდი მაგუგე პატაროკი ნაჯახი ვუკიდა რა ნაჯახი ნარმანა გედეირია შენ არიცი ნაჯახი საშიშიროა ხის ხელში შემთხვევით რამე არ მეიჭრას დამიჯერე ბადილცემული ზახარიჩი ნაჯახი ჩემ ხელში უფრო საშიშია მაგისთვის ამიტომ ჯობია მაგას კონდეს. აუ, ამან ოღონდ ეკონომია გეიკეთოს და გავსებს ახლა მუქთა სუფრას ბოშებით. აბა, რა შუბით ვეზობლებო? ემცადებით кейფისთვის. შენ სუფრის გახაზინება თქვით, ვარა, кейფისთვის ყოველთვის ზად ვარ ჩვენ. ეგ თქვენ არი დარდოთ. სუფრას ისეც დაგვახვედრებს, ჯეჯე რომ პირს დააღებთ. მერტელი ერიზიკო, მეც მასე ვარ. პირი თუ ვერ დავაყი, ისე კი ვერ ჭამ. უშე გენაცვალესო სოია რაფერი დაკვირვებული კაცი ხარ. გედინიეთ ხალხო თქვენე, განათლების მინისტრს დაავალეთ სუფრის გაწყომაი. აბა ვისთვის დაგვევალებინა ლეიმურას? ქართული სუფრა ხომ აკადემია, და აკადემია განათლებას ეკუთვნის. რასა თქვენ რომ ამბობთ? ბატონი ბავში ყლაბია ზღაპარივით სუფრას გააცხავს მე ვიყო. მოიცე, მოიცე, ზღაპრული სუფრა რას ნიშნავს? შემწვარი კომბლე იქნება სუფრაზე? არა სოსოია, მე შევჭამ ხვირს და შენ შეჭამ ხატოს. ბატონო ტიტე, შემდეგი ტოტი თუ შეიძლება. ნენი, რაფერ პატაძალსავით მალამაზებთ გოგუებო? რომ იცოდეთ, როგორ ლამაზად გამოიყურებით ტიტე ბაბუ. ახლა ჩამახედვა შავ ზღვაში და დევნახო ჩემი თავი. მაგრამ ვინ გამაჩერა შავ ზღვაზე? აბა, გამჭამელებო, ზადა სუფრა მომძანდით. ხახ?
რაკ არგე სუფრა ბატონი ჯეჯი როგორ მოასწარით ამდენი ზაკუსკები და ნაბიტოკები თქვენ რატო არ მიერთვებთ კაბატონიეკი მოგაწოდოთ შაშლიკი არა გმადლობთ მიერთვებთ კარგი შაშლიკია მე ვიყო არ მინდა ნუწუხდებით არა ჩემი ხათრები თუ გაგუნდა შეჯამოთ მიწინიკ დამანებდ უწიე მუშეძღაბ დიეტაზე ვარ და ატმარტინა მირჩევნია ამ ყანწით მინდა ვაღერძლო ჩვენი იუბილარი იუბილარი თუ იუბიდოლარი სადღა ლარი კაკი მარჯე ჩემოთიტე მრავალი წელი იხარე იხარე თუ იძროხე ყოდა იმას გეუბნებოდი ჩემოთიტე შენი ფოთლები შრიალი შენი ტოტები ჩრდილი და შენი კვირტები სურნელი სურნელი თუ სულჩქარი შენ ახლა ნამეტანი ნუ გაიჯეჯელავე ორემ დაგიხურა მაგ სააბაზეს თუ საშაურმეს და ძდიე მერე კუდში თუ სოთში თუ სუსში ეგ შედამოირჩი მერე წავალ მე ტორტი უნდა მოვიტანო რა მაგრად მოაკეტინეთ ჩემო კალამბურების დიდოსტატო ვაიმე ვაიმე როგორ გადაკრა სახეზე ელექტროფერმა ანუ ელფერმა ვაიმე მეც მინდა ვთქვა თქვენი დოსტი ბატონი დიდი გესურვოცულ ჯამრთელობები, ბედნიერობები, სიხარულობები და ბევრი ასეთი მრავლობითობები კიდო. ვავა, როგორ დატრიალდა დედამიწა კარუსელივით? მეკეტები რე. რა ლამაზი დღეა, რა ნათელი მზეა, იმიტომ რომ ჩვენი ტიტე ორასი წლის ხეა დიდი მადლობა ხახო დიდი მადლობა რა ნავხნა ახლა სურვილი ჩაიბიგრა ჩემო ტიტეია სურვილი ერთადერთი სურვილი იგი მაქვანჯო რომ ჩემ ღელეღურდანში დამაბრუნა და ჩემ ნათესავხეებთან სული შევერე და ჩავერე და ქეკერე ჯო ჩავაგრო კი არა ამდენი სანთელი ანთია ერთა და სანამ დროა ილოცეთქე უბედურებო და რომ იქნება გეშველოთ ამ ფერი შანსი მეორე ადგექნებიან პული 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 ეგი რამდა ათრობი ჯუასი არაფერი დოულევია. დალევან ათუნას ახანიჯ დათრობას, როცა კაცი სიხარულისგან არის მთვალინკათ. ჯო თქვი кай ხალხო, დაბადების დღის მოლოცვა თუ გინდებიან და ჩემი გახარება. სანამ ჯო იმ კაცინავს გიმიშვი და რა იქნება ჩემ ღელეღურდაში, ჩემეხუთო ჩემებს, ჩემ დედაშვილებს, დაიაშვილებს, მეგობრებს, ცოტოა ვარ ჯო აგზე და გავხმე ბიჭო. მე არაფერი გამიგონია. სანამ ძენავსო პრინციპში არც მე დაი ტიტე სანამ დროა შენ მაინც უშველე შენ თავს ჰე დაიშალეთ ახლა დროზე იკეთება საშაურმე ნეიურა ცოტა დამჩას ახლამდი და სადაც შევეხუტები ჩემებს ახლა მოვდივარ ბიჭებო რა ფერმე მენატრე ჯო ამას რა შეხედავს ჩემი თვალები ჰადა ჩემი ოჯახი, ჩემი 400 წლის ნენე, რაფერ მამლუქებსავი წუსხიენჯო. ჰადა ჩემი მოდგმარი. ამ მიწას მაინც არ დავთმობე? მაინც ნა გაგახაროთ შვილებო, შვილი შვილებო, იხარეთ, იმრავლეთ. მიდი, ტიტე, მიდი. ხო ხო რა მომავალი თაობა იზრდება ჩემი დენდროლოგიური პარკის